19 მაის გრანდიოზული შოპინგ ფესტი და გრანდიოზული ფასდაკლება ლილომოლში. იზეიმეთ ჩვენთან ერთად 25 წლის იუბილე. გახდით მოძრაობის თეატრის დაუვიწყარი კარნავალისა და უამრავი გასართობი ღონისძიების მონაწილე. შოპინგ ფესტივალზე დასასწრებად მთელი დღის განმავლობაში მოგემსახურებათ უფასო ტრანსპორტი. ისარგებლეთ ლილომოლისკენ მიმავალი სამარშრუტო ტაქსებით თბილისსა და რუსთავიდან და საგანგებოდ თქვენთვის დანიშნული ავტობუსებით სპორტის სასახლისა და რედისონის მიმდებარე ტერიტორიიდან. ტერიტორიაზე შესვლა და პარკინგი უფასოა.